გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა ვისაუბრო მექსიკელი ავტორის ფერნანდა მელჩორის ნაწარმოებზე პარადაისი, რომელიც წავიკითხე ენტონი ჯეზელნიკის წიგნის კლუბის ფარგლებში. არ მქონდა ეს ავტორი წაკითხული, რამდენადაც ვნახე ქართულადაც არის გამოცემული, გამომცემლობა პოლინომიალის მიერ. მე ინგლისური თარგმანი მაქვს წაკითხული, ქართული თარგმანი არ წამიკითხავს, მაგრამ როგორც მითხრეს, შესანიშნავი თარგმანი არის ქართულად და ეჭვს არ მეპარება ეს ისეთი გამოცემული წიგნია. ხო და თუ წაკითხული არა გაქვთ, აუცილებლად გირჩევთ რომ ჯერ წაიკითხოთ და მე ვუყუროთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ სხვა ვიდეოებისგან განსხვავებით აქ რაღაცეებზე ასე თუ ისე ვილაპარაკებთ და ცოტას დავასპოილერებ. შეგახსენებთ სიუჟეტს, ამბავი ვითარდება მექსიკაში და გვიყვება ორი თინეიჯერის შესახებ. ერთი არის ფრანკო და მეორე არის პოლო. ფრანკო არის მდიდარი ბიჭი, რომელიც ცხოვრობს ეგრეთ წოდებულ ეს თქვა შემოსაზღვრულ მდიდრულ საცხოვრებელ კომპლექსში, ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. თავიდან მოხსენიებულია როგორც მსუქანა ან ხოზო შეიძლება ისე იყოს. დათარგმნი ქართულში არ ვიცი, fat boy ესე ეძახის ინგლისურში. მას და ალბათ ესპანურად გორდო იქნება ან რამე ეგეთი. ეს ბიჭი არის, რომელიც რაღაცა ობსესია აქვს რა თავის მეზობლის შესახებ, რომელიც არის ტელეწამყვანის ცოლი, ყავს შვილები და მოკლედ ამ ქალზე არის დაქრაშული, ასე ვთქვათ და მუდმივად აქვს რაღაცა ფანტაზიები, განსაკუთრებით ეს ძალადობრივი ფანტაზიები აქვს, უზიარებს ამ ყველაფერს თავის მეგობარს არა, ნაცნობს ადამიანს, რომელიც მუშაობს ამ საცხოვრებელ კომპლექსში, პოლოს, რომელიც არის ღარიბი ოჯახიდან, რომელსაც აქვს უამრავი პრობლემები. ის ცხოვრობს ღარიბ ქალაქში და ეს აღწერს და გვაჩვენებს იმ კლასობრივი განსხვავების შესახებ, რომელიც თანამედროვე მექსიკაში არის. ძალიან კარგად არის მოთხრობილი და აღწერილი პოლოს მთელი ცხოვრება. ზოგადად ცხოვრების სტილი ფერნანდა მელჩორის აი ამ ნაწარმოებში ძალიან მომეწონა. ეს თავიდან იწყება, პირველივე წინადადება არის ესეთი, რომ ის იტყოდა, რომ ეს ყველაფერი მსუქანას ბრალი იყო რა და მე აი ამითი ვიწყებთ და მე ესე იგი ნელ-ნელა უკან მივდივართ და ესე იგი გვიყვება რაღაცა არის უკვე მომხდარი და ვიღაცა იტყვის იმას, რომ ეს ყველაფერი იყო ამ მსუქანა ბიჭის ბრალი და მე მივდივართ უკან და ვიგებთ ვინ არის ეს ბიჭი, რა ჩაიდინეს მათ, მაგრამ საბოლოო ეს იგი რა მოხდა, ამას რა თქმა უნდა ვიგებთ მხოლოდ ბოლოში და ესე უკან სვლით, რომელიც მე რაღაცნაირად ძალიან ჩახვეულად და ეს მწერული ტექნიკა მე ძალიან მომეწონა ამ ხრივ და ძალიან კარგი ამაში იგრძნობა, რამდენად ნიჭიერი მწერალი არის, რომ აი ამ ყველაფერში რო არა აიხლართო, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ეს უკან მოდის რა ქრონოლოგიურად იდეაში, რომ აი საიდან დაიწყო, მე აი ეს საიდან რო დაიწყო, ჯერ როგორ გაიცნო ეს ბიჭი, ეს მსუქანა ბიჭი, მე ამ ბიჭს რა უნებები აქვს და საიდან წამოვიდა ეს უნებები. მე ამ ბიჭის რაღაცა თავისი პატარა ბექგრაუნდი და რაღაცა ბიოგრაფიული შტრიხები, რომელიც მე აი ამ რაღაცა თანამედროვე ტაიმლაინს უერთდება, რომელსაც მე გვიგებთ როგორ შეხვდნენ ესენი ერთმანეთს და მოკლედ ძალიან ესე იგი შესანიშნავი ტექნიკა არის, ძალიან ძნელი დასაწერი იქნებოდა ჩემი აზრით. ამაში როგორც მწერალი და მისი ტექნიკა ძალიან დავაფასე ფერნანდა მელჩორი, რომ ამ ყველაფერში არ იკარგება. რაღაც მომენტში არის ესეთი მომენტები, რომ კიდევ უფრო მოგონები ერთის მხრივ ხო რაღაცას გვიყვება იმ კულმინაციამდე რა მოხდა და გარდა ამისა მე საერთოდ ბავშვობაში გადადის ხოლმე და იქ ფლეშბექები არის, რომელიც აი ეს განტოტებები, აი ამ ხაზის, სიუჟეტური ხაზის და ამ დროითი ხაზის ისე კარგად აქვს აღწერილი და ისე კარგად აქვს რომ აი არც კარგავს ამ თავარ სათქმელთან, ხო? რომ აი მას გაახსენდა ის, რომ მაშინ ის რო იყო იქ წასული რაღაც, აი მაგალითად როდესაც გვიყვება ფეხმძიმე დეიდაშვილი, რომელიც ცხოვრობს პოლოსთან, როგორი ურთიერთობა ჰქონდა პოლოს ბავშვობაში ამ თავის დეიდაშვილთან და ეხა ხო გვიყვება, რომ თქვა ეს გოგო აქ ცხოვრობს და ფეხმძიმეთ არის და რა ფიქრები აქვს პოლოს ამ თავისი დეიდა
ბიძაშვილის შესახებ და მე უკან მიდის საერთოდ და პირველად როგორ შეხვდნენ და 7 წლის რო იყო და ამ გოგოსთან რო ტოვებდნენ და ეს გოგო რო აწვალებდა და რაღაცა ისე მე ისე უკან ბრუნდება ფანტასტიკური ტექნიკა არის ძალიან დასაფასებელი ამას აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციო როგორც მკითხველმა და დააფასო წელის ეს შრომა და ეს ნიჭი ზოგადად რაც შეეხება სიუჟეტს რაღაც მომენტში ვფიქრობ რომ აი ეს კლასობრივი განსხვავებები რომელსაც ვხედავთ მიუხედავად იმისა რომ თქვა სხვა ქვეყანაში და სხვა კულტურაში არის რაღაცნაირად მაინც ნაცნობი იყო რაც ჩემთვის ოდესაც ვკითხულობდი ამ წიგს იმიტომ რომ თუ 90-იან წლებში ხარ გაზრდილი ადამიანი ეხა არ ვიცი რაღაცა შეიძლება ამ თაობასაც აქვს იგივე რაღაცნაირი პრობლემები თქვა ეხლა ვინც არიან თინეიჯერები და ამასაკის ბავშვები რომლებიც თქვა აღწერილი არის ამ წიგნში მაგრამ აი ჩემი თაობის თინეიჯერობაში ეს პრობლემები და ესეთი ტიპის პრივილეგირებული ტიპები ხო აქ მაგალითად ფრანკოს ის უნებები აქვს რომ მიუხედავად იმისა რომ აი რაღაცა დანაშაულის ჩადენას გეგმავს მას მაგალითად ის ეუბნება რომ მამა ჩემი არის გავლენიანი მდიდარი ადვოკატი და გამომათრევს ციხი და რა მიუხედავად იმისა რომ მამამისთან ასევე ძალიან ცუდი ურთიერთობა აქვს და რაღაცა ძალადობაზეც არის იქ ლაპარაკი რომ მამამისის ცემს ხოლმე რაღაც შეურაცხყოფას აყენებს და ასე შემდეგ და ეს თავისთავად ქმნის ზოგადად ფრანკოს აი ამ რაღაც მთლიან პერსონას როგორც ესეთი ხო მის სახასიათო დამოკიდებულებას აღქმებს და თუ რატომ არის ძალადობისკენ მიდრეკილი მაგრამ მიუხედავად ამისა მას გააზრებული აქვს ის რომ ის პრივილეგირებული ოჯახიდან არის და რამე რო იყოს ხო აი ღარიბი აი მაგალითად პოლოსნაირი ტიპები წავლენ ციხეში რაღაცა დანაშაულისთვის ვიდრე ეს და შესაბამისად ეს შიშებიც მას არ აქვს განსაკუთრებით იმისი რომ აქ იგრძნობა ძალიან ჩვეულებრივად რომ ამ ბიჭის ეს ძალადობრივი აკვიატება სერიოზული ფსიქოლოგიური და მენტალური პრობლემა არის მაგრამ აი ამ ყველაფერს თან ერწყმის ეს რაღაცა პრივილეგირებული სტატუსი პრივილეგირებული ოჯახიდან გამოსულობა ხო და ესეთი ტიპის კრიმინა ჩვენთან საქართველოში კიდე რაღაცნაირად იყო რა არსებობდა ეგეთი ცნება ფულიანი მამიკოს შვილები რომლებიც თავისუფლებას აძლევდნენ ხოლმე რომ რაღაცა დანაშაულები ჩაედინათ და ყველა მიცოდა რომ მათაც და ხანდახან მათ ძმაკაცებსაც და საძმაკაცოსაც მე ეს ფულიანი მამიკო ან ვიღაცა ესეთი გავლენების მქონე ადამიანი გამოათრევდა და ეს ყველაფერი ჩაიფარცხებოდა რა ეს ყველაფერი არათუ მოლოდინები იყო არამედ ძალიან ხშირად ხდებოდა და ბევრი ესეთი ისტორია შეიძლება გავიხსენოთ დამოკიდებულება ეს მენტალიტეტი ეს პერსონა როგორც ესეთი ამ ხრივაც ძალიან ნაცნობი იყო ფრანკოს ამოცნობა ამ შემთხვევაში ძალიან შეიძლება რომ რაღაცა პარალელები გავლო ვიღაცასთან ვისაც იცნობ და ამ ხრივ ესეც რო კითხულობ რაღაცნაირად ჩართული ხარ აი ამ ხრივ რომ მიუხედავად იმისა რომ სხვა ქვეყანაში ხდება და სხვა კულტურაში ხო მაგალითად საქართველოსთან თუ კითხულობ ეხლა ოკეანის გადმოღმა ხდება ეს ჩემთან კიდე ახლოს არის მექსიკა ახ ამერიკასთან მაგრამ მიუხედავად ამისა მენტალიტეტურად და რაღაცა წარსული გამოცდილებით მაინც სხვა კულტურა არის და მაინც სხვა ქვეყანა არის ხო შესაბამისად მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც აი ეს რაღაც ეს ნაცნობი იყო ყველაფერი რა და მე ეს სიღარიბე რომელსაც მაგალითად პოლოს შემთხვევაში არის აღწერილი ესეც ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა იყო განსაკუთრებით მაგალითად როდესაც იქ შემოდიან ეგრეთ წოდებული ისინი რომელიც კრიმინალური დაჯგუფება არის მე თავიდან მეგონა რომ კარტელზე იყო ლაპარაკი მაგრამ არ არის კარტელი არამედ რაღაცა ჩვეულებრივი დაჯგუფება არის კრიმინალური რომელიც ძარცვით დამკვლელობებით არის დაკავებული და იქ მაგალითად აღწერს იმას რომ თქვათ მისი ბიძაშვილი მობიძაშვილო ტიპი რა თლად პირდაპირ ნათესავი არ არის ჩაითრიეს პოლოს უნდა რომ თვითონაც გაიჩითოს ამ ბანდაში და რაღაც მომენტში ის ცდილობს დაურეკოს თავის ამ ბიძაშვილს და ჩვენ ვხედავთ რომ აი ეს დანაშაული რომელსაც ის და ფრანკო გეგმავენ ამ საბოლოო ჯამში მისი მიზანი არის ის რომ თავის ბიძაშვილს ესე თქვათ მსხვერპლად შესწიროს რა აი იმ ბანდას აი იმ ფულს და რაღაცებს ლაპარავს რასაც წამოიღებენ იმ სახლიდან სადაც შევარდნას აპირებენ და ეს
გახდება მისი საშვი, ასე ვთქვათ, რომ ამ ბანდაში გაწევრიანდეს, ხო და აი ესეც ზოგადად ის ბანდები, ჩვენ იცი როგორ რაღაც არის, აი მაგალითად ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც დღევანდელი გადმოსახედიდან მაშინ, როდესაც საქართველოში ასე თუ ისე დაალაგდა თითქოს სიტუაცია, მაგრამ ეხლა რომ გადაიხედები და ვთქვათ ნახავ, რომ ძალიან სერიოზული განგსტერული ომები მიმდინარეობს საქართველოში, იქ თურმე ჩვენ ვხედავთ, რომ თურქეთიდანაც კი ვიღაცა განგსტერები და ზოგი ტაილანდელი და განგსტერები და ვიღაცები არიან, თურმე საქართველოში მოკალათებულები და ეს რაღაცა კორუფცია და ქუჩა და მთავრობა და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ეს ყველაფერი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ 90-იანები და მხედრიონი და საძმოები და მთელი ეს ეპოქები გვაქვს გამოვლილი, რაღაცნაირად მაინც უფრო ეს კარტელი და ეს რაღაც სამხრეთ ამერიკული ან თუნდაც ამერიკული ბანდები თითქოს ჩვენში რაღაცნაირად იმას იწვევდა, რომ აი ჩვენთან ცოტა განსხვავებული თემა არის, მაგრამ რეალურად ეხა სადაც უნდა გაიხედო, მე მგონი რომ არ არსებობს საქართველოში თაობა, რომელსაც ეს თემა არ გამოუვლია რა. ხო და ამ ხრივაც ძალიან ნაცნობი არის და რო კითხულობ იდეაში ეგ არის, რომ თქვათ ლოკაციები და თქვათ შეიძლება რაღაცა კრიმინალური მენტალიტეტი, რაღაცა წესების მხრივ შეიძლება ოდნავ განსხვავებული იყოს, მაგრამ შედეგი და ქცევა და მიზნები და მისწრაფებები ერთი და იგივე სოციალური პრობლემებიც, ამ შემთხვევაში პოლოს შემთხვევაშიც კრიმინალური პრობლემები, ეს ყველაფერი ძალიან ჩვეულებრივი და ძალიან ნაცნობი და რაღაცნაირად ახლობელი ცოტა ახლოს მდგომი ქართულ მკითხველთან, ხო და შესაბამისად ეს გრძნობები დამეუფლა, როდესაც ამას ვკითხულობდი, რომ აი რაღაცნაირად თითქოს ჩვენ ამბავს ვკითხულობდი რა. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა ვთქვათ სასასრულში რაც ხდება. მე არაფრით არ ველოდი, რომ ეს აი ამ ორი პერსონაჟისთვის happy end-ით დამთავრდებოდა. რომ ვთქვათ შევიდნენ, ჩაიდინეს ეს დანაშაული, შევარდნენ იქ ეს მთელი გეგმა ის არის, ხო? რომ შევარდებიან იმათ ფრანკოს უნდა რომ გააუპატიუროს ეს ქალი, რომელზეც აქვს ეს სექსუალური ფანტაზიები და პოლოს მიზანი არის, რომ ეს რაღაცა ამ ტიპის ნებების დაკმაყოფილების თემა კი არ იყოს, არამედ რაღაცა შედეგი ნახოს ფინანსური და თუ ჩადის დანაშაულს, ეს დანაშაული ამ დანაშაულით ისარგებლოს და მე ეს ყველაფერი წაიღოს იმ ბანდასთან მიიტანოს, როგორც ეს თქვა, ხარკი, რომ მიიღონ ის თავიანთ რიგებში და საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ, რომ რა თქმა უნდა, ეხლა ორი თინეიჯერი შედის რაღაცა იდიოტური გეგმით, მოძალადობრივი გეგმით, აი როგორი ბოროტული და ქაოსის მომასწავებელი გეგმაც არის, ზუსტად იგივენაირი ქაოსით მთავრდება, მსხვერპლით მთავრდება. პოლოს აღარ აქვს არანაირი რესურსი იმისა, რომ გაიქცეს, აღარც აი ზუსტად ისე იქცე, რომ არსად არ გარბის, მეორე დილას მიდის და სამსახურში ჩვეულებრივად გამოცხადდება, იმიტომ რომ უბრალოდ არ იცის რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ მისთვის ტრავმატული გამოცდილებაა თავისთავად რა, ანუ ერთის მხრივ და მეორეს მხრივად დანაშაულის გრძნობა ალბათ, ხო, ეს ვიცით, რომ თქვათ ფსიქოლოგიურად დამნაშავეებს აქვთ ეს მომენტი, რომ თუ ეხლა რაღაცა სოციოპატი არ ახარ, რომელსაც პირდაპირ გათიშული აქვს ემპათიის და ყველანაირი გრძნობა იმისა, რომ რაღაც დანაშაული იგრძნო, ამ შემთხვევაში ადამიანებს აქვთ რაღაც მომენტში არის ის, რომ უნდათ კიდევაც რა დამნაშავეებს დაიჭირონ და დააკავონ და იპოვონ და გამოაშკარავდეს მათი დანაშაული, იმიტომ რომ ამითი რაღაცნაირად მოეშვებიან მე რომ აი და ეს დანაშაულის ჩადენა ერთია, მაგრამ მე ამის დამალვა და გაქცევა და ამ ყველაფრის და ამ ტვირთით ცხოვრება კიდე სხვა თემა არის და შესაბამისად ესეც აიძულებს რა ეს მთელი ეს მისი საქციელი რომ ბოლოს ის მიდის და სამსახურში ბრუნდება მეორე დილას თავისთავად გვაჩვენებს იმას, რომ ერთის მხრივ ის უბრალოდ ტრამვირებული არის იქიდან, ის მას გაანალიზებული აქვს, რომ უბრალოდ აი აღარ სასო აქვს წარკვეთილი, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ხვდება რა, ანუ აბსოლუტურად იდიოტური არჩევანი, აი ძალიან მარტივად რო ეს არის, რომ ადამიანმა გადაწყვიტა რომ რაღაცა იდიოტური არჩევანი გაეკეთებინა და ამ ეს იდიოტური არჩევანის შედეგი დადგა. და ეხა აღარ იცის რა უნდა გააკეთოს რა. თან ხო თინეიჯერი არის. რეალურად არანაირი გამოცდილება მას ესე თქვა პროფესიონალური არ აქვს, პირდაპირ ესეც
რაღაცა სისხლიან დანაშაულზე მიდის, რომელიც მთავრდება სისხლით და სიკვდილით, შეიძლება ითქვას, რომ ეს შეიძლება შეიკრას. დასასრული მე შეიძლება წამოვიდეს და პირველი წინადადება წავიკითხოთ ისევ და გავიგოთ რას აპირებს ეს ბიჭი. იტყვის რომ ყველაფერი იყო სუქანას ბრალი. ხო და მოკლედ არ ვიცი, ძალიან მომეწონა ეს ნაწარმოები, აბსოლუტურად ყველაფერი, პერსონაჟებიც როგორ აქვს დახასიათებული და მათი ფიქრები, მოგონებები, ეს რაღაცა პიროვნული ჩამოყალიბება, ის გავლენები, რომელიც ამ ხალხის ცხოვრებაში იყო, თქვათ, იქ პოლოს ბაბუა და მისი იმედგაცრუება, რომ თქვათ, მე ეს რაღაცა მიზნები ქონდა თვითონაც, რომელიც ვერ განახორციელა, მე ეს ბაბუა გარდაიცვალა და უფრო მეტად ვეღარ განახორციელა ეს მიზნები, მე ის მისი ყველაზე ისეთი სანდოდ დასაყრდენი პიროვნება იმ ბანდა მიიკედლა, რომელზეც ჩვენ ვხედავთ, რომ იქ რაღაც ეს მოგონება, როდესაც ხვდებიან ერთმანეთს, ხო, იქ გვახსოვს, რომ ეს ბიჭი უყვება მე და აი ამ რაღაცა ის ცალკე განტოტება მიდის ამ სიუჟეტის. უყვება თავისი ეს მობიძაშვილო ტიპი რა, ესე რომ ვთქვათ, იმ შესახებ, რომ თუ რა გადახდა მას თავს და როგორ აიძულეს, რომ ის არჩევანი არ ქონდა რა, მას უნდა მოეკლა ის ტაქსის მძღოლი, ან მას მოკლავდნენ და ის არ არის ის ტიპი, რომლისთვისაც ეს ჩვეულებრივი ამბავი არის რა, მაგრამ იქ მე გვეუბნებიან იმას, რომ და ის ამბობს იმას, რომ იქ არიან ტიპები, რომლებსაც მშვიდად სძინავთ და ესენი ყველაზე საშინელი ხალხია. და არიან ადამიანები მისნაირები, რომლებსაც ეღვიძებათ ღამის კოშმარებით, იმიტომ რომ ეს იზმრებათ თავიანთ მიერ მოკლული ადამიანები. მიუხედავად იმისა, რომ ლოგიკური დასასრული აქვს და აბსოლუტურად ბუნებრივია რა, ეგრე უნდა დამთავრებულიყო. ხო, მართლა ამათ რომ მიეღწიათ თავისი მიზნისთვის და იქ ფრანკოს რო თავისი ვნებები დაეკმაყოფილებინა და მე გამოქცეულიყვნენ და პოლოს წამოეღო ყველაფერი ეს თავისი ეს ქონება და მისულიყო იქ და ეს იდეაში ამ ბოროტმოქმედებისთვის ჰეპი ენდი არის, ხო? თვითონ თავისი შინაარსით და საქციელით ზოგადად აი ამ სამყაროსეულად და მორალური გადმოსახედიდან ჰეპი ენდი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პერსონაჟებისთვის ჰეპი ენდი იქნებოდა. ხო და არავისთვის არ დასრულდა რეალურად ეს ამბავი ჰეპი ენდით, ეს დასრულდა იმით, რომ ვიღაცა ორმა იდიოტმა დაგეგმა რაღაცა იდიოტური ძალადობრივი აქტი და აბსოლუტურად ლოგიკური და ბუნებრივი დასასრული ვნახეთ, რომელიც აქვს ამ ნაწარმოებს. დიდი მადლობა რომ მისმენდით, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დანახოთ და ლაიქოთ და subscribe-ოთ. ეს ვიდეო და კიდე თქვათ რამდენიმე სხვა მომდევნო ვიდეო უფრო იქნება იმაზე, რომ აი რაღაც წავიკითხე და მინდა რომ ეხა ვიღაცას ველაპარაკო ამ თემაზე რა, რომ ჩემი შთაბეჭდილებები გაუზიარო და შესაბამისად სპოილერებიც იქნება ხოლმე ასეთ ვიდეოებში, ხო და თუ ზოგადად ეს ლიტერატურაზე ლაპარაკი გინდათ და გაზიარება, რომ აი მე რას მიაქციე ყურადღება და თქვენ ამას იგივეს მიაქციეთ ყურადღება და იგივე შთაბეჭდილება დაგჭათ თუ არა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაშინ გამოიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო.